რას აკეთებ? გამოდი. ელა ვარ და სტალინის საზოგადოების თავმჯდომარე ვარ. ვანთებ სათნოებს. აქ ვანთებ. აქ ვანთებ. პაპა ჩემია სტალინი. სისხლით და ხორცით. შენი დაბლავანდი? რატო? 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 დიდმა სტალინმა ყველა გადაარჩინა. მეგობრებო, დღეს რომ ჩვენ ბავშვების სიყვარულს ხედავთ და დღეს რომ ჩვენ გვიხარია გაფრინდი შავო მერცხალოს რომ მღერით, ეს სტალინის დიდი შემოქმედებითი აზროვნებაა. ვინ იმღერებდა ესე გულიანად, თუ არა სტალინი? ვის დაეკისრა ჯვარის ტვირთვა კაცობრიობის გადარჩენისთვის, თუ არა სტალინს? გაფრინდი შავო მერცხალო. ბრძანი, გენაჩქვა. ვარც გაეფუჩქნა კოკორი გადახვეოდა იასა. ზამბახსას გახვიძებოდა და თავს უხრიდა ნიავსა. ტოროლა ბაღლა ღრუბლებში წკრიალ-წკრიალი დგალობდა ბულბული გახარებული ნაზი ხმით ამას ამბობდა. აყვავდი ტურფა ქვეყანა ილხინე ივერთ მხარეო და შენ ქართველო სწავლითა სამშობლო გაახარეო. ვინ შეძლებდა მეგობრებო თავადთა შთამომავლობასა და გლეხთა შთამომავლობას შორის ჩატეხილი ხიდი გაევრთელებინა? ვინ შეძლებდა? ვინ შეძლებდა? სტალინი. სტალინი. მობრძანე. მე ცუდი გამიხია. რას აკეთებ? გამოდი. ელა ვარ და სტალინის საზოგადოების თავმჯდომარე ვარ. ვანთებ სათნოებს. აქ ვანთებ. აქ ვანთებ. პაპა ჩემია სტალინი. სისხლით და ხორცით. შენი დაბლავანდი? რატო? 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 დიდმა სტალინმა ყველა გადაარჩინა. მეგობრებო, დღეს რომ ჩვენ ბავშვების სიყვარულს ხედავთ და დღეს რომ ჩვენ გვიხარია გაფრინდი შავო მერცხალოს რომ მღერით, ეს სტალინის დიდი შემოქმედებითი აზროვნებაა. ვინ იმღერებდა ესე გულიანად, თუ არა სტალინი? ვის დაეკისრა ჯვარის ტვირთვა კაცობრიობის გადარჩენისთვის, თუ არა სტალინს? გაფრინდი შავო მერცხალო. ბრძანი, გენაჩქვა. ვარც გაეფუჩქნა კოკორი გადახვეოდა იასა. ზამბახსას გახვიძებოდა და თავს უხრიდა ნიავსა. ტოროლა ბაღლა ღრუბლებში წკრიალ-წკრიალი დგალობდა ბულბული გახარებული ნაზი ხმით ამას ამბობდა. აყვავდი ტურფა ქვეყანა ილხინე ივერთ მხარეო და შენ ქართველო სწავლითა სამშობლო გაახარეო. ვინ შეძლებდა მეგობრებო თავადთა შთამომავლობასა და გლეხთა შთამომავლობას შორის ჩატეხილი ხიდი გაევრთელებინა? ვინ შეძლებდა? ვინ შეძლებდა? სტალინი.